კინოს მიმართ სიყვარული ბავშვობიდან იწყება. რეჟისორების, მსახიობების თუ ამ სფეროში დასაქმებული სხვა ადამიანების 90% ალბათ გეტყვით, რომ კამერის წინ თუ რეჟისორის სკამზე მოხვედრაზე ღრმა ბავშვობიდან ოცნებობდა. სწორედ ასეთი პატარებისთვის, მათთვის, ვინც წლების შემდეგ კინემატოგრაფიაში მუშაობას გეგმავს, უკვე 40 წელზე მეტია ჯიფონის ფესტივალი არსებობს. ეს ამ სოფლიოში ყველაზე დიდი საბავშვო კინოფესტივალი. მას 99 ქვეყნიდან 2000-მდე ბავშვი ესწრება. მისი დამფუძნებელი კლაუდიო გუბიტოსი საქართველოში პირველად ჩამოვიდა. დამფუძნებელმა მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე დაათვალიერა. კინოსტუდიის მოსწავლე ბავშვებს შეხვდა და საქართველოს ცოტა ხნის წინ შთაბეჭდილებებით დატვირთულმა დადოვა. პირველეს ყოვლისა ძალიან მოხარული ვარ, რასაკვირველია, რომ ბავტონი კლავდიო ჩამოვიდა საქართველოში და სწორედ ის ფესტივალი, რომელიც ემსახურება, ჯიფონის ფესტივალი ემსახურება ბავშვებს, ჩვენ გვეძლევა შანსი, რომ ჩვენც ამ ფესტივალის მონაწილენი გავხდეთ. 2015 წელს ამ ფესტივალს ჩავატარებ საქართველოში და რასაკვირველია, წარმოუდგენელი, რომ ეს სასახლე მოზარდდება, რომ სწორედ ეს სასახლე არ მონაწილეობს ამ დიდ ფესტივალში თავის დიდი ტრადიციების გამო, თავის სილამაზის გამო. ფესტივალი, რომელიც უკვე წლებია იტალიის პატარა ქალაქში ჯიფონი ვალებიანაში იმართება, შეიძლება 2015 წელს თბილისზე ძვიოს. ყოველ შემთხვევაში უკვე გადაწყვეტილია, რომ მასზე რამდენიმე ქართველი ბავშვი გაემგზავრება. ის ნიჭიერი ახალგაზრდები, რომლებიც სამომავლოდ მსოფლიო თუ არა ქართული კინემატოგრაფიის განვითარებაში თუნდაც პატარა წვლილის შეტანას აპირებენ. ჩვენი უშუალო პარტნიორი საქართველოს ეროვნული კინოცენტრია. საორგანიზაციო ნაწილს სწორედ ის აგვარებს და ბავშვების შერჩევაშიც დაგვეხმარება. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჯიფონის ბრენდი საქართველოშიც იქნება წარმოდგენილი. კლაუდიო გუბიტოსი საქართველოს რამდენიმე დღის განმავლობაში სტუმრობდა. ეცნობოდა ქართულ კულტურას. სწორედ ამ ვიზიტის ფარგლებში მან მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე დაათვალიერა და უკვე სამომავლოდ ჩვენ ქვეყანასთან საქმიანი კავშირების გამყარებაზე იზრუნა.